ყოველი ცოცხალი საღი ბუნება, გარზნობის დამადასტურებელი მტკიცებულებები და გონების ნიშანთვისებები ნამდვილად მოწმობენ, რომ ამ სამყაროს ჰყავს ბრძენთაბრძენი შემქმნელი. სწორედ ის იმსახურებს თაყვანისცემას და აუცილებელია მისი რწმენა. ალლაჰისაა მოწმე ყოველ მოძრავში და უძრავში. ყველაფერში მას აქვს სასწაული, რაც მიუთითებს, რომ ის ერთადერთია. მაღალი ალლაჰის რწმენა არის საფუძველთა საფუძველი და უდიდესი ვალდებულება. შუამავალს სალალაჰუ ალეიჰი ვასალამ ჰკითხეს, რომელი საქმეა საუკეთესო. მან თქვა: ალლაჰის რწმენა. ალლაჰის რწმენა ოთხ ბურჯზე დგას: რწმენა მისი არსებობისა, რწმენა მისი ძლევამოსილებისა, რწმენა მისი თაყვანისცემისა და რწმენა მისი სახელებისა და თვისებებისა. ალლაჰის სუბჰანე არსებობა ცხადზე ცხადია და ნათელზე ნათელი, რაზეც მიანიშნებს საღი ბუნება, გრძნობა და გონება. ყველაფერი, რაც ამ სამყაროზეა, ამის მოწმეა. მაღალმა ალლაჰმა თქვა: ნუ თუ ისინი არიან შექმნილნი არაფრისაგან, თუ თვითონ არიან შემქმნელნი, ნუ თუ მათ შექმნეს სანი და დედამიწა, არამედ მათ არ სჯერათ. ალლაჰის სუბჰანე ძლევამოსილების რწმენა შედგება დაჯერებით, რომ ის არის ღმერთი, შემქმნელი, მარჩენალი. მისია აბსოლუტური ფლობა და განმგებლობა. არავინ მოძრაობს მისი ნებართვის გარეშე და არავინ ჩერდება მისი ბრძანების გარეშე. უთხარი, ვინ გაძლევს სარჩოს ციდან და მიწიდან, ვინ ფლობს სმენასა და სახედველს, ვის გამოჰყავს ცოცხალი მკვდარისაგან და მკვდარი ცოცხალისაგან, და ვინ განაგებს საქმეს, იტყვიან ალლაჰიო. უთხარი, ნუ თუ არ გეშინიათ. მაღალი ალლაჰის თაყვანისცემის რწმენა მოიცავს დაჯერებას, რომ არ არსებობს ჭეშმარიტი სათაყვანო მის გარდა სხვა. არ აღისრულება თაყვანისცემა მის გარდა სხვისთვის და არ მოიიმედება ამის ჯილდო მის გარდა სხვისიდან. მაღალმა ალლაჰმა თქვა: უთხარი, ჩემი ლოცვა, შესაწირი, სიცოცხლე და სიკვდილი ალლაჰს ეკუთვნის, სამყაროთა ღმერთს. არ ხავს მას თანაზიარი, ასე მებრძანა და მე ვარ პირველი მუსლიმთაგანი. ალლაჰის სახელების და თვისებების რწმენა მოითხოვს მაღალი ალლაჰის მოშორებას ყოველგვარი ნაკლისა და მანკისაგან. იმის დამტკიცებას, რაც მან სუბჰანე დაამტკიცა საკუთარი თავისთვის მის წიგნში ან მისი შუამავალის სალალაჰუ ალეიჰი ვასალამ სუნნაში, უმშვენიერესი სახელებისა და დიდებული თვისებების სახით, ყოველგვარი დამახინჯების, უარყოფის ფორმირებისა და დამსგავსების გარეშე. მაღალმა ალლაჰმა თქვა: და ალლაჰს აქვს უმშვენიერესი სახელები, მას ევედრეთ მას მათით და განერიდეთ იმათ, რომლებიც მრუდობენ მის სახელებში, მიეზღვებათ იმისათვის, რასაც აკეთებდნენ.